ბევრი მოსვლა. შიგნითაც სათვარიელებნა ბევრს უნდათ მეკითხებიან ხოლმე. ამ კედელს რომ მორჩები, შეიძლება ჩახვალ თუ ზევით დაიწყებ გააგრძელებო. ჭოლა ლომთათიძის ქუჩაზე თუ მოხვდებით 22 ნომერს, ისე ვერ ჩაუვლით რომ არ გაჩერდეთ და გიორგი მერებაშვილის ეზოს ღობის ფასადის თითეული დეტალის დათვალიერება არ დაიწყოთ. პატარაობიდანვე თვითნასწავლი ხელოვანის უდიდესი სურვილი საკუთარი ეზოს გალამაზება იყო, რადგან ასე მისი შემოქმედების ნახვასა და გაცნობას ბევრი ადამიანი შეძლებდა. როცა კი ჩემი შვილები დასაქმდნენ, მე გამომიჩნდა დრო, ყველა წუთი უნდა გამოიყენო ყველა ნებისმიერი ადამიანი. ღობე, როგორც ვეძახით ხო? ძალიან ძველი მქონდა რა, აი უშოთ мама ჩემის დროინდელი. მომინდო მე დავიწყე თუ არა, იდეები მე მოდის თავის. სიმართლე რო თქვა, ზედვეკეთება უფრო ძნელი, ჩამოსმული აქ დეტალი არც ერთი არ არის. უსუ ხელით გაკეთებული. ანუ ეს სახეებიც გამომყავდა, ჯერ სხვა პიროვნებები იყვნენ მან ზედვე. არ მომეწონა ეგრევე წვერები მიუმატე და მე უკვე ფერები აკრილის საღებავები მომალეთ დიდხანს უძლებს ტემპერატურ ცვალებადებას. მერებაშვილი საკუთარ თავს უბრალოდ მებუხრეს უწოდებს. უკვე 36 წელია რაც ამ საქმიანობით არის დაკავებული, თუმცა რეალურად მისი შემოქმედება საკმაოდ მრავალფეროვანია. თვითნასწავლი ხელოვანი სხვადასხვა მასალისგან განსაკუთრებულ ნაკეთობებს ქმნის და როგორც თავად ამბობს, ამ ნივთებით საკუთარ ეზოს ახალ სიცოცხლეს აძლევს. მუშაობდი ისე ქვის ხელოსნად თავიდანვე. მერე ბუხრები შევისწელი და ბუხრებზე მუშაობ. ანუ ბერწვალებაში მე გატარებული რა ეს ქვაზე მუშაობის პროცესი რა. ბუხარი აუშენე კლიენტს და გარეთ დასაწვავად ამზადებდნენ კუნძებს რა, ამოხრილი კუნძებს. ხო და იმ კუნძში რაღაც დავინახე. ამოვატრიალე უბრალოდ ეგ კუნძი და დავინახე ის სახეები, ბერების სახეები. აი თუ არ გიყვარს და თუ არ გიზიდავს, ვერ გააკეთებ ის ვილიანად უნდა გააკეთო. საყვარელი საქმის კეთების დროს არასდროს იღლება. პირიქით ისვენებს მაშინ, როცა ხელში თავისი ხელსაწყოები უჭირავს და ბედნიერია მაშინ, როცა საკუთარი ნამუშევარი სრულყოფილებამდე მიჰყავს. გიორგი მერებაშვილის მთავარი შთაგონების წყარო კი მისი შვილიშვილია. ეს არის ელენე, რომელიც ახლა აქ იმყოფება პაპასთან გვერდში. ყველა არ არსებობს ადამიანი, მით უმეტეს მეც. თუ კი რამეს ვაკეთებთ ეს სულ ყველა ნებისმიერ და თუ კი გულით ვაკეთებთ, ვაკეთებთ შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის. ეს პატარა ბავშვით მიხარია. მით უმეტეს სხვებს რომ მოსწონს და სახეებით, თვალებით როგორ მომცემენ მაგ თვითონ თავის ემოციას და კიდე მეტი უნდა რომ გავაკეთო და კიდე მეტი იდეები ძალიან ბევრი მაქვს. ოჯახშიც მეუნებიან, გია დაიღალე, აისვენე ძან. მე აქ ვისვენებ მეთქი მეუნები და ვაგრძელებ აქ ჩემთან. სამთარია, ზაფხულია, სულ ერთია ჩემს. გიორგი მერებაშვილს მარანში საკუთარი ორიგინალური ფორმის ბუხარიც აქვს, რომლის ანალოგიც, როგორც თავად ამბობს, მსოფლიოში არ არსებობს. ჩემი ბუხარი ავაშენე სადღაც 7-8 წელს უკან მარტო. იცოდნენ და ეგრეც არის რა, რო აი ვინც მოხელია იმას სახში არა აქ და ნამდვილად ეგრე მქონდა. მერე უკვე ოჯახის ბავშვების თხოვნით რა. ზოდიაქოთი ვარ თევზი და ალბათ უმეტესად მარტო მაგითო. გიორგი მერებაშვილი მზად არის ნებისმიერ ადამიანს, ვინც კი საკუთარ ქუჩაზე ზრუნავს, ბარილეფულ ქანდაკებაზე მუშაობა ასწავლოს, რადგან მისი ოცნებაა, რომ ყველა სახლის გარე ფასადი ისეთივე ლამაზი და გამორჩეული იყოს, როგორიც ჭოლა ლომთათიძის ქუჩის 22 ნომერია.